ნახოს ხარ სარჩევნო სარჩევნო უბნის წინ ხარ ზუსტად სიებით ამ რა სხვაშავე? ასიმეტრია არის კანონით განსაზღვრული მანძილი და რატო დგახართ? გამიხსენით? რეკავთ თქვენ არავის ან რა სხვაშავე? დარღვევა გეუბნებით 100 მეტრის რადიუსში გეხართ. მე ფიქრობ, რომ ჩემთვის არ არის დარღვევა და თქვენ თქვენთვის რას ნიშნავს? კანონი ამბობს, რომ დარღვევაა ბაბათი, ქალბატონო. არ ვიცი, ბაბათი, ქალბატონო? არ ვიცი გენაცვალე, მე არა ქართული ოცნების კოორდინატორები ხართ? არა, არა. აბა ვისი კოორდინატორები? ქალბატონო, ეს თქვენი ინიციატივით ხართ ეს ამ სიები, აი ქალბატონო, აგერ გაქვთ ამდენი სია. რა სია? ეს არის თქვენი სიები. გვაჩვენეთ. შეხედეთ მისამართები, ტელეფონის ნომრები, რა, რა დაპლუსებულები და სარჩევნო უბნის წინ ხართ. არაფერს არ ვაშავე, ეს სია ჩვეულებრივი. რა რატო სია, გაქვთ ეგ საიდან სიები? გაქვთ ეს სია? არ ვიცი, გენაცვალე, ადამიანის პირადი მონაცემები საიდან? მანქანაში შემთხვევით აღმოჩნდა პირადი მონაცემები ამ მომრჩევლები? იყო მანქანაში. ვინმე ჩაგიდოთ? არა, არავის არ ჩაუდვი. ამ მანქანაში დაგხვდათ? დახვდა მანქანაში. და თქვენ სიები გაქვთ? არა. ანუ როგორ არა? დეტა. 100 მეტრის რადიუსში უნდა იყოთ, კანონს არ ღვევთ, ახლა თქვენ პირდაპირ საარჩევნო უბანთან ხართ. თან რეკავთ და ეუბნებით მოქალაქეებს, რომ გავალებენ, გავიგონეთ. ამ ქალბატონმა უთხრა მოქალაქეს, რომ მავალებენ დარეკვას და 8 ვაიმე, საათამდე. როგორ გეკადრებათ, ქალბატონო, საერთოდ ტელეფონიც არ მქონია ხელში და არც იგი მიქნია. გადავიღე ქალბატონო, კადრი მაქვს. გინდათ გაჩვენოთ, რომ რეკავდით, რომ გავალებენ დარეკვას? არა, არა ნამდვილად.